შვიდა ხოლოს მეგობრებო. დღეს როგორც უკვე გუშინ აღნიშნე, გუშინ ღამით, ანუ დღეს დილით, ასე რომ ვთქვათ. Როგორც უკვე აღნიშნე, დაწყებული არის ეიდონი ბანბანდონი. Da, ეიდონი ბანბანდონის მნიშვნელობის აღწერა მინდოდა და მე თქვენთვის გუშინ და ბავშვმა არ დამანება. Დაგვიდით რომ აუცილებლად ჩავიწერდი ამაზე კიდე ვიდეოს და ახლა სანამ დავიწყებდი ამ ეიდონი ბანბანდონის მეორე ნაირად ჰედონი ბანბანდონის აღწერას თუ საიდან მოდის ეს სიტყვა, რას შეიცავს ეს სიტყვა და ასე შემდეგ. Სწორედ ამაზე ვიცაუბრებ დღეს და მოდი სანამ დავიწყოთ საუბარს, იმიტომ რომ მერკური არის ახლა უკუმავალი, ესე რომ ვთქვათ, ჩემი მერკური, ну ყველას მერკური უკუმავალია და ჩემი მერკური რადგან მზესთან ძალიან ახლოს არის, ჩემს არსთან ახლოს არის, ძალიან მიშლის ხოლმე მეტყველებაში ხელს, ანუ შესაძლებელია რაღაცა სუგერები არასწორად თქვა, სიტყვები არასწორად თქვა, ასე შემდეგ და არ მინდა რომ გამოვტოვო მაინც, მინდა რომ გულისყურით მომისმინოთ, თუ სადმე შეცდომა გამეპარა მე ვიდეოს, ჩემს ვიდეოს აუცილებლად ვუყურებ ხოლმე და დაბლა კომენტარებში შევუსწორებ, ხდებით? ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე ან რაღაცა გამიზნულად თქვი არასწორად. Არსებობს ესეთი მერკურის უკუსლის პროცესი ნატალურ რუკაში, საერთოდ საზოგადოდ ასტროლოგიაში, რომ როდესაც მერკური უკუმავალია, ის იწვევს მეტყველების შეფერხებას, კომუნიკაციის შეფერხებას. ამიტომ განსაკუთრებულად მიჭირს ხოლმე მეტყველება იმ მომენტში, როდესაც მერკური არის უკუმავალი. და ახლა ერთი თვე რო დაველოდო მე ამ პროცესს, გამიქცევა ყველანაირი აბსოლუტური აღმოჩენები. ამიტომ მე ვცდილობ მაინც თქვენთან ერთად გავიარო ეს, ვისაუბრებ სავარაუდოდ ცოტა ნელა, თქვენ შეგიძლიათ იქ დაჩქარების პროცესია დაუჩქაროთ, დააჩქაროთ და ააჩქაროთ ეს ჩემი ვიდეო, როდესაც იხილავთ და სანამ დავიწყებდე, ესეც ძალიან კარგი პროცესია, როდესაც სანთელს ანთებ, იმიტომ რომ გიშლის ყველანაირი ნეგატიური ენერგიის გამკლავებაში და ასევე რა თქმა უნდა გაძლევს იმის უნარს, რომ გქონდეს კონტაქტი შენსა და შენ სულთან, ახლო კონტაქტი. სანთელი, რომელიც ახლა მე ავანთე, მეგობრებო, უნდა გითხრათ, რომ ეს არის ნარიმანის კარიდან წარმოღებული სანთელი, რომელიც პირადად ნარიმანმა თვითონ გადმომცა მე და ის ხალხი, რომელიც მაბრალებს, რომ ნარიმანი არ მიყვარს, მინდა გითხრა, რომ სიყვარული როგორ გამოიხატება, ეს ყველასთან ინდივიდუალურად არის. ამიტომ ნუ მავალდებულებთ, რომ რაღაცეები ნარიმანთან მივიდე და იქ ვიყო, მე ნარიმანთან ისედაც კავშირში ვარ. ასე რომ ყველას მინდა ჯამრთელი აზროვნება ვუსურო აქედან და სწორედაც რატომ ახსენებ ნარიმანს, იმიტომ რომ ნარიმანის კოდის მოცემის შემდეგ, როდესაც მან მოითხოვა ბანანი და მოითხოვა უშუალოდ თამარისგან, არა სხვა ვინმეებისგან, როდესაც მან ბანანი ვერ მიიღო სხვა ვინმეებისგან, შემდეგ მან მოითხოვა უშუალოდ თამარისგან ბანანი და მართლაც მიუტანა თამარმა ბანანი და შემდეგ აქედან იხსნება მთელი ეს ცნობიერებები, რომლებიც მე მანამდეც ჰქონდა პოტენციაში და ახლაც რა თქმა უნდა უფრო მეტად იხსნება, რადგან ეს არის დიდიკო ნიიიიი ჯემოპოჭაჭუნა. ხო, ესეც რა თქმა უნდა მას ეკუთნის, პროცესს ეკუთნის, მერკურის პროცესს, ჩემი შვილი შემოვარდება ხოლმე და მაშინ მოუნდება აქ თამაში, როდესაც ძალიან ჩვენივრად თამაშობდა წეღან თავის ოთახში. ხო, იოანე? ხო, მიდი ახლა წადი ისე შენ ოთახში, გთხოვ რა. Ну შემიშლი დედიკო ხელს რა. იოანე, ძალიან გთხოვ. ხო, გთხოვია რა. ეგრე. ასე რომ მეგობრებო, დავიწყოთ ახლა მე მოვამზადე თქვენთვის რამდენიმე კოლაჟი, ამას თანდათან გაგინხავთ. აქ ხედავთ ახლა თქვენ ქართულ ანბანს, ეს არის
Cartul i-a sunt aurul nusul hutsul nusului, dam hedrului, da se rizhuiti, nișno obis anbani, romesat hedaut. Zogir anu mimohilos gala keteva mambantan, da gaușirevit unul colaborie mambani tihsneba, da is saheli banban donic, da ei doni banban donic, oret amambani tihsneba, da ceai hedet udrauzali, anaduilia de martivia tutkones anbani. Helși gaut, როგორც șpargăl că da, de țindă, amis mihedit, ceai hedet, rom dresaris rarițui, dresaris roarițui, gada toalet merve, merve, anu merve asopgera sracuia, tu când ai nahat o merve asopgera scuia, he, anu ei merve, da, șende gada toalet dres miram de ne. Tvia, meotre tvia, aserom meotre asobgera aristoni, ube gamovida ei doni, da, șemdeg, orieta sos da otri, guadzlepsim informația strom, ori aris bani, aseve meordeva ori, bani, bani doni, anu ban ban doni, imitorom orieta sos da otri celia. Otrii se vede dunia, anu ce ne gubneba, ez dre, sada zaharism sulim zis davnele, baromelic informaciu la txsnis, arge gonotrom ez zis davnele pa dres dam tarda, ez zis davnele pa, me gubnevo gada iqimeba, txut mediat az celze. Anu, ama procesi eho dres rac xteba, ez procesi rac mohtam, zis suli davnele bis procesi, tavisi planetarulic obebit, xom? Im planetarul scobit rugos dresaris, eschdeba covalt hutmediat a celizat cietre. Amit omrat dres mohta davnelevit, is misi procesi, anu misi funcții aratuna moitana cioti snobiereba, hutmediat a celizaris kada gimuli. Anu rasnișna se hoaie zimidoro, unda auxna este trav, nu astrologe, zalenișnovania. Im საკითხებთან, აი სწორედ ქართულ ანბანთან და ინუკის ციკთან და ასე შემდეგ, ნუ მოკლედ ძალიან კომპაქტური თემებია. ესე იგი, როდესაც დღეს მზის დაბნელება მოხდა, ჩვენ ამის შედეგს ვიხილავთ 15000 წელიწადში. Ხდებით რა ხდება? Ანუ 15000 წელიწადში შედეგი, რომელიც დღეს მზის დაბნელების ნიადაგზე მოხდა, დაიდება 15000 წლის მერე. Მაგრამ რადგან ჩვენ ვიცით რომ დრო დაჩქარდება და ღვთიური განგებულებით დრო არ არსებობს, მეგობრებო, ჩვენ ვიცით რომ ეს 15000 წელიწადი შეიძლება 15 საათში ჩათავდეს. აქედან გამომდინარე ბანი ბან დონი, ანუ ბან ბან დონი, ჰემერვე დონის აზროვნება არის სწორედ ის აზროვნება, რომელიც უკავშირდება ღვთიურ აზროვნებას, რომლითაც მოქმედებდნენ ჩვენი ყოფილი წინაპრები, ქურუმები, ქურუმთა კრება იყო ესეთი, ქურუმთა შეკრებები იმართებოდა, ქურუმთა გაცვლა, აზრობრივი გაცვლა იმართებოდა, სანამ ეკლესია ჩამოაყალიბებდა თავის ინსტიტუციას, არსებობდა ეს ქურუმთა ცნობები, ხო? Და სწორედ ამ ქურუმების ნებართვით აკეთებდნენ ყოველგვარ ნაბიჯს. Tund mepebi, tund sva adamianebi da sva pirebi. Vini iqvnen es kurumebi da rasaketebden es kurumebi megobrebo, chven Enokis tsignidan zalyan kargat vigebt rom es kurumebi iqvnen kalebi, romeltats miesat tsnobiereba angelozebis mier, romlebits shetsdnen da adamianebs, romlebits ar iqvnen jer momtsipebuli am tsnobierebistvis. Gândes este snobiere parometri, şi-am dat alian suda ta isaha, ca să obiobis istoria şi. Magram, ce nu-i citrom, rodesat mogice mat, anu, is hili, is kasahebi, romelitat șehoat, is mogice minim, is așoal, vas rom șehvidet, sa supevel și esaris, sore drogoci cu vașli, vașma ca moguana, da, ir cu amas vașli, ahla, ce mi-a zis, amas da, ir cu banani, romelit snobiere bat, ისევ და ისევ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ შევიდეთ
სასუფეველში. Რატომ ბანანი? Ამაზეც ვისაუბრეთ, მეგობრებო. Ესე უცბად ვერაფერს ვერ მოგიყვებით, მაგრამ მოიდან სადაც თანდათან დრო რომ აგიხსნათ, რას ნიშნავს ეს ბანანი, რატომ გაშკერდა ეს ნარიმანის კარზე, რატომ არის ბანანი ისხილი, რომელსაც ისევ ცნობიერებაში ავყავართ, მაღალ ცნობიერებაში ავყავართ და ვაშლს დაბალ ცნობიერებაში ჩავყავართ ევას სახით და მაღალ ცნობიერებაში უკვე ავყავართ ლილის. ლილი არის მეგობრებო, აი ხო დაგიფოსტავთ მე თქვენ ამ კოლაჟს, რომელიც მოგიმზადეთ. Ვინ არის ლილი და რა ნიადაგზე შეიქმნა ლილი? ეს თავად ანბანი გაგვიმხელს, ამას გვიმხელს თვითონ ანბანი, რასაც მე ყოველთვის უწოდებ ლაზარეს, რომელიც აღდგომის პროცესშია და უკვე ლაპარაკს იწყებს, ანუ ლაზარე ცოცხალია და ლაპარაკს იწყებს. და ეხლა მე თქვენ გაჩვენებთ ლილის მნიშვნელობას, თუ რას ნიშნავს ეს ლილი და ვინ არის ეს ლილი და როგორ შეიქმნა ეს ლილი. თქვენ აქ ხედავთ ანბანის შეჯამებას, მეგობრებო, მოდი ცოტა დაბლა ჩავწერთ, რომ ხედავდეთ. ანბანის შეჯამება, რომელიც შეიქმნა იმ თევზის ნიადაგზე, რომელიც მე მივიტანე ნარიმანის კარზე, იმ მოთხოვნით, რომ მან მოითხოვა მიეტანა თამარს ბანანი. რატომღაც არ მომწონს, აი ესე ჩამოწე ცოტა. თუ თამარმა ბანანი მიუტანა, მაშინ თამარს უნდა სოდნოდა იმ კოდის მნიშვნელობა, რას ნიშნავს ბანანი და რის ნიადაგზე შედგება ეს ბანანი, ხომ? თქვენგან ზოგიერთმა თქვენგანმა, რომელმაც თვალყური ადევნა ამ პროცესს, იცის უკვე ამის შესახებ. ამ ადამიანებმა, რომლებმაც ჯერ არ იციან, რას ნიშნავს ეს ანბანი, ეხლა მინდა დაუფოსტო კიდე სწორედ ის სლაიდი, რომელიც მოგიმზადეთ და დაახლოებით რომ მიხვდნენ ეს ადამიანები, თუ რას ნიშნავს ეს ბანანი, ამაზე მინდა ვისაუბრო. აი ეს არის თევზი, მეგობრებო, რომელიც შეიქმნა ქართული ანბანის მეშვეობით და ბანანი არის მოთავსებული თევზის პირსა და თავის არეში, მეგობრებო, და სწორედ აი ამ ბანანზე იყო საუბარი, რომელსაც ითხოვდა ნარიმანი და რომელ კოდსაც ითხოვდა ნარიმანი, რა კოდის მეშვეობითაც შემდეგ მთლიანად ეს ბანბანდონის და ჰედონის ცნობიერება გაიხსნა, ანუ მერვე დღის ცნობიერება გაიხსნა, მეგობრებო. ეხლა შეიძლება თქვენ იფიქროთ, რომ ეს ჩვენს სარწმუნოებას რაღაცნაირად ეწინააღმდეგება, მაგრამ სულაც არა, მეგობრებო. მე მინდა გითხრათ, რომ ეს სწორედ ჩვენ სარწმუნოებას უფრო მეტად ხსნის და უფრო მეტად გვაახლოებს მასთან, ამ ცნობიერების ამაღლება, რადგან თქვენ იცით ყველა, მისაც სახარება გაქვთ წაკითხული, რომ ქრისტე ამბობს, მე ვარ ანი და ჰოე. და ასევე არის ქრისტე ანი და ჰოე, ისევე როგორც თვითონ ღმერთი არის ღმერთთან ერთია, ის არის ძე ღმერთი და ჩვენ გვაწვდის ამ ცნობიერებას და გვეუბნება, რომ თქვენ ასევე ხელმძღვანელეთ ამანბანით, იმიტომ რომ ქრისტე ამანბანით ხელმძღვანელობდა, ქრისტე ასომთავრული ამანბანით ხელმძღვანელობდა და წერდა ასევე, როგორც მე ვიცი. და სწორედაც ჩვენ გვაახლოებს ქრისტესთან ეს განხილვები, ქართული ანბანის მიხედვით განხილვები. თქვენ ხედავთ აქ თევზში ჩავსი მე ქართული ანბანი, იმიტომ რომ თევზი არის ქრისტიანების სიმბოლო, ოდითგანვე ეს იყო ქრისტიანების სიმბოლო ურთიერთ მიმართულებით. ცურავი თევზი, აი ამ სლაიდსაც გაჩვენებთ ეხლა. Თუ რა სიმბოლო ჰქონდათ ქრისტიანებს, და ეს სლაიდი ძალიან მნიშვნელოვანია, მეტად მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ ჩვენ გავიგოთ მამრი და დედრი ენერგიების შერიგება, რას ნიშნავს ივრითი, რას ნიშნავს ივერიული და ასე შემდეგ. ამ საკითხებზე როგორც შევძლებ, ისე მოვასწრებ და გესაუბრებით თქვენ. სანამ ეს სანთელი ჩაიწება, მე მაქვს ამისათვის დრო, რომ თქვენ გაგანდოთ ეს ცნობიერება. თქვენ ხედავთ აქ თევზებს, ნახეთ, ივრითული დავაყენე მე თავზე, ხო? და ავტომატურად ეს რომ ამოატრიალოთ, აი ხედავთ ახლა თქვენ დაგიმატეთ
am slide-sats, automatiurat ivrituli uamoatrialot tavze tavdaqira daaqenot, gamova iberiuli, radgan tkven icit rom zogertmat tkvenganma icis რომ ივრითები კითხულობენ მარჯვნიდან მარცხნივ და იბერიელები კითხულობენ მარცხნიდან მარჯვნივ. Ანუ ჩვენ ამ ინფორმაციით ვხსნით იმას, რომ როდესაც ჩვენ ივრით, ანუ ივრითებს დავუგდებთ ყურს, ჩვენ გვაქვს აბსოლუტური შეცვლილი პოზიცია და პოლუსების ცვლა, მაგრამ როდესაც ჩვენ საუბრობთ იბერიული ენით, ჩვენ გვაქვს მარცხნიდან მარჯვნივ სვლა. Tu ki chuen am mimartulebit vivlit da am poziciit vivlit zoredats rom sheikneba sheikneba es pirveli slaidi romelits gachvenet me erti tsutit ekhave dagipostavt sheikneba es pirveli slaidi romelits tavdaqira ararsebobs masse ანუ თავდაყირა აქ არ არსებობს, იმიტომ რომ აქ ყველა მხრიდან შეიძლება კითხვა, როგორც მარჯვნიდან მარცხნივ, ისევე მარცხნიდან მარჯვნივ. გაცნობიერებული ადამიანები, რომლებიც ამ ქართულ ანბანს უკვე ფლობენ, მიხვდებიან თუ ეს რა სტილია და ეს რა მიმართულებაა. არ ვიცი, მე სხვასთან არ წამიკითხავს არსად ეს მიმართულებები, ეს შეიქმნა სწორედ იმ ბანანის და ანბანის გახსნის შემდეგ, რაც მე ნარიმანის კარზე მივედი და ამ კოდის მეშვეობით დავიწყე მუშაობა. როდესაც ახლა თქვენ ხედავთ აი აქ კოდს, სამ კოდს ხედავთ, ეს კოდი არის შემდგარი იმის ნიადაგზე, რომ თევზის თავი და თევზის კუდი ერთმანეთში ჩაჯდა და აქ უკვე არამხოლოდ საათის ისრის მიმართულებით მიმავალი თევზი, არამედ საათის ისრის საწინააღმდეგოდ მიმართული თევზის თავები ერთმანეთში ჩაჯდა. აქ ანი და ანი აქ წითლად მოხაზული, რომელიც არის შუაგულ დავითის ვარსკვლავში, ანი და ანი უკვე ქმნიან შუაგულში დონს, ანუ დონი არის ანი და ანის შეერთება. Da, როდესაც დონი იქნება, ჩვენ ვხედავთ, რომ ანი ბანი განის კოდები უკვე ზემოთ აღნიშნულ პირველ კოდს წარმოქმნიან. ეს არის დონის კოდი, რომელსაც ასევე სიმბოლური მნიშვნელობით ქვია დღე. Მეგობრებო, მე ვხვდები, რომ თქვენთვის დამწყებებისთვის ეს ოდნავ ოდნავ ძნელად გასაგებია ეს პროცესი. არ ჩააქროდი ნიკო, რატო აქრო? Ну აქრო ამას. Ხო. ეს პროცესი ოდნავ გაუგებარია, მაგრამ როგორც უკვე დავაანონსე Facebook გვერდზე, სურვილი გამოთქვი იმისა, რომ შევიკრიბოთ ყველა ის ქურუმთა სულის წარმომადგენლები, რომლებიც არიან ასევე მამაკაცებიც, არაერთი მამაკაცის კვლევა არის დადებული ამ ანბანის მეშვეობით, რომელიც არაჩვეულებრივი კვლევებია ჩემი აზრით, და ის მიმართულება, რომელიც მათში გაჟღერდა, რომ არაჩემია მართალი, არაჩემიო, მინდა შევაჯამო და ვთქვა, რომ ყველა სიმართალია და ჩვენ თუ ერთმანეთს დავჯდებით და შევაჯამებთ ამ კვლევებს, მეგობრებო, ძალიან დიდ რაღაცეებს გავხსნით, აი უმაღლეს ცნობიერებებს გავხსნით და ჩვენ ასევე შევიძენთ ერთობას, რომელიც დაიკარგა. აქ ასევე მინდა ვახსენო, რომ ეს ერთობა უნდა შედგეს ასევე, სლაიდს ვეძებ ახლა, ეს ერთობა უნდა შედგეს ასევე ამ მიმართულებით, რომ ივრითიც და იბერიულიც გაერთიანდეს. თქვენ იცით, რომ ივრითი არის ებრაელების წარმომადგენელი დამწერლობა, რომლებიც იკითხება მარჯვნიდან მარცხნივ, და იბერიული არის მარცხნიდან მარჯვნივ, რომელიც არის იბერიელების წარმომადგენელი დამწერლობა. იბერიელები და ივრითის წარმომადგენლები, მათ შორის ამხელა ომი მოდის ოდითგანვე და არ ვიცით რატომ, ვერც გავიგეთ და ვერც გამოვიკლიეთ, თუ რატომ არის ეს ომი ყოველ ამ ორ ადამიანს შორის, და მეორე მხრივ არიან ისინი ასევე მეგობრები, ხომ? ჩვენ ასევე ვიცით, რომ
ღვთის რჩეული ერი იყო სწორედ ებრაელთა წარმომადგენლები. ზოგიერთი წყაროს მიხედვით ებრაელები სწორედ შემოვიდნენ ჯერ ჯავახეთის გავლით, შემოვლით საქართველოში და შემდეგ აქედან უკვე მცხეთაშიც იყვნენ დასახლებული და აქედან უკვე წავიდნენ ისინი სწორედ იქ, სადაც ახლა არიან დასახლებული. ამიტომ მინდა მეგობრებო, რომ ჩვენ გავიაროთ ეს თემები, რომლებიც არის ივრითის და იბერიული ენების შეჯამება. Ჩვენ ძალიან კარგი სინთეზი გამოგვივიდა იმისა, რომ აი ახლა კიდევ სლაიდს გაჩვენებ, თუ რა სინთეზი არის ცნობიერების სინთეზი. ამ ცნობიერების სინთეზი არის, მეგობრებო, სწორედ ისევე და ისევ ამ თეზების მიერ გახსნილი ეს კოდები, რომლებიც მოგვაწოდა ჩვენ ბერმა ნიკოლოზმა, ანუ ნარიმანმა, და რომელიც ამ კოდების მეშვეობით გაძლევს იმ ცნობიერებას, რომ თუ ივრითელები ამბობენ შახმატს, ჩვენ ვამბობთ თამაშს. სწორედაც ეს ჰე მერვეს დონის ცნობიერება, რომელიც ახლა იხსნება, უკვე დღეიდან დაიწყო ამის გახსნა და ცოტა ადრე იყო გახსნა, მაგრამ დღეიდან უკვე ეს პირიდან გამოვიდა სიტყვა ჰე დონის, ანუ ეი მერვე დონის, ეი მერვე ასობგერის ცნობიერების ასობგერა, რომელიც ქართულ ანბანმა დაკარგა. Არ ვიცი რატო და როდის, მაგას ნუხა ჩავეძიებით. მთავარია ახლა ისევ აღდგა და ამის აღდგენა ისევ იწყება. Და როდესაც ჩვენ ამ ჰეს ჩავსავთ სწორედ იმ ადგილებში, სადაც ამოაკლდა, ჩვენ მივხვდებით იმ ნიშნულობებს, თუ რატომ არიან ივრითები და იბერიელები ასე ახლოს. ნახეთ, თქვენ ხედავთ, თუ კი თამაშს ამოატრიალებთ, ამ ჰედონს აქვს, ანუ ემერვეს აქვს ესეთი ფუნქცია, რომ შეგიძლია ასევე გამოთქვა ძალიან რბილად, რომელიც აი თამაში, ხო, თამაში, ამოტრიალებული თამაში, ჩვენ გვაძლევს ამ ფორმულას, რომელიც არის შახმატი. შახმატი ეს არის სწორედ ივრითული გაგებით თამაშის აღმნიშვნელი სიტყვა, რომელიც არის უკვე მოგებაზე ორიენტირებული. Თუ კი თამაში არის მოგებაზე ორიენტირებული, მეგობრებო, ჩვენ ანუ თუ კი შახმატი მოგებაზე ორიენტირებულია, ჩვენ ანუ ივრითე, ანუ ივრითი და იბერიული თუ სინთეზში შეეჯამება ერთმანეთს და ისინი ერთმანეთს კი არა ჩხუბებიან, არამედ შეჯამდებიან და გაუგებენ ერთმანეთს, მაშინ დაიწყება ის, რომ იბერიელები, რომლებიც არიან დედრისქესის წარმომადგენლები და ეს ენერგეტიკული თვალსაზრისით იბერიაში იყვნენ ქალი ქურუმები ყოველთვის, ეს ენოქის ციგნი ამას გვიდასტურებს, ქალთა ქურუმთა გაერთიანება იმ მამაკაცური ენერგიის, ანუ მამრი ენერგიის გაერთიანების დროს, რაც დღეს ხდება ეს მზისა და მთვარის გაერთიანების მომენტში, უკვე იწყებს აღმავალ პროცესს და აღარ ჩხუბობს ერთმანეთთან. ანუ აღარ არის ერთმანეთთან კონფლიქტში, არამედ იწყებს უკვე ერთმანეთის გაგებას. ერთმანეთის გაგების შემთხვევაში აქ უკვე თამაში, შახმატი გადაიზრდება თამაში. ასევე ფრესკაოსანში არის ეს ინიციალები განხილული და ჩაიხედეთ ამას, დააკვირდით ძალიან კარგად ქაჯეთის ციხისახების დროს, როგორ უნდა მივიდნენ ის პირები, რომლებიც ქაჯეთის ციხეს იღებენ და ისინი სწორედ მიდიან თამაში. შახმატის ფუნქცია გადაიზრდება თამაშის ფუნქციაში, რომელიც ჩვენ უკვე ვიცით, რომ შახმატი არის მოგებული თამაში და თამაში არის უსასრულო. ჩვენ თუ შახმატში ვიტყვით შახმატს, ესე იგი თამაში დასრულებულია და იქ წიგნი დაიხურება უკვე, პარაგრაფი დახურულია და დასრულებულია და აქედან უკვე იწყება ახალი თამაში, რომელსაც ქვია უკვე აღმავლობის თამაში. სწორედ ეს იოლი და ადვილი სიტყვები, რომელიც ერთი სიტყვით, ერთი დანახვით გონია ჩვენ რაღაცა უაზრობა ზოგიერთებისთვის, ქურუმთა თვალსაზრისით, ესენი არიან უმაღლესი ცნობიერების კოდები, რომლებიც ჩვენ გვაწვდიან იმ ინფორმაციას, რომ მამრი და მდედრი ენერგიები თუ აქამდე იყვნენ ერთმანეთთან კონფლიქტში, ახლა უკვე ისინი იწყებენ ერთმანეთთან შეერთებას, გაერთიანებას, შერიგებას, გაგებას ერთმანეთის, და ეს ამბავი, მეგობრებო, ძალიან სასიხარულოა.
დღეს ამ სლაიდებზე რაც ვისაუბრე ხო ამ სლაიდებით მოკლედ და კონკრეტულად შემიძლია ეს თემები განვავრცო ამიტომ მე ვფიქრობ რომ აუცილებელი არის შედგეს ქურუმთა ქურუმთა მონაცემების ადამიანების გაერთიანება რისთვისაც საჭიროა შეიქმნას ორგანიზაცია თუნდაც არასამთავრობო თუნდაც არასამთავრობო თუნდაც სამთავრობო ორგანიზაცია ეს ჩემთვის სურათია თავი არის ის რომ თუნდაც ნუ შეიქმნას ორგანიზაცია თავი არის ის ადამიანები გაერთიანდნენ რომლებიც ამ თემით არიან დაკავებული და უმრავლესობა არის უკვე 70 წელს გადაცილებული, კიდევაც არიან 50 წელს გადაცილებული ადამიანები, ჩემი ასაკის ადამიანებიც არსებობენ და მე მათ ვიცნობ და ყველა ეს ადამიანი თუ კი ერთად დასხდება, როგორც მამაკაცები, ისევე ქალები, იმიტომ რომ ყოველი მეოთხე ქურუმი იყო კაცი, იცით? ან არიცით, გეტყვით, რომ ესე იყო და განადგურდნენ ისინი მე-12 შუა საუკუნეებში, მაგრამ თქვენ იცით, რომ სული უკვდავია და სული ყოველთვის მოდის და სული იხსენებს იმ ინფორმაციებს, ამიტომ სიკვდილი და დაწვა და განადგურება ვერაფერს ვერ სარგებელს ვერ მოიტანს იმ ხალხისთვის, ვისაც ამის აღმოფხვრა უნდათ და განადგურება უნდათ, მე მინდა გითხრათ, რომ არასდროს არ განადგურდება ინფორმაციები, რომელიც სულში არსებობს, რომელსაც მოიცავს სული და მინდა გითხრათ, რომ ეს სიხშირეები, რომელიც სიხშირეებზეც დედამიწა დღესდღეობით ასულია, ამ სულს ახსენებს ამ ინფორმაციებს. ამიტომ თქვენ რაც არ უნდა ეცადოთ, რომ ფიზიკურში დაწმათ ამ სულის მონაცემები, აუცილებლად ამოგიდიდებათ რომელიმე საუკუნეში ისევ და ამიტომ ბნელ ძალებს, ანუ დემონ მოციქულებს, რომელიც მოციქულები არიან და ბნელი მხარეების, ვურჩევ მე მათ, რომ შეუერთდნენ ნათელ მოციქულებს და მათ მიყვნენ, რადგან ვერასდროს ვერ მოიგებენ მათ წინააღმდეგ თამაშს. რადგან ასე არის დაგეგმილი უზენაესი ღმერთისგან საბოლოო ჯამში ყოველთვის იმართებს ჭეშმარიტება, იმარჯვებს ჭეშმარიტება და ამიტომ უბრალოდ დროის ხარჯვა და ენერგიის ხარჯვა არის ბნელი ძალების მიერ, რომ ისინი ანადგურებენ ამ ინფორმაციებს, კლავენ ადამიანებს, რომელიც ამ ინფორმაციებით არიან შემოსული, წვავდნენ და ასე შემდეგ. საქართველოში მინდა გითხრათ, რომ ეს ნაკლებად იყო თვალში მოსახვედრი. საქართველოში არ არსებობს ესეთი ფაქტი, რომ ქურუმები დაუწვიათ, ან ქურუმებს, რომელსაც უწოდებდნენ შემდეგ ბაბაიაგებს, ანუ აიმეებს, რა ქვია, მოიცა, ჯადოქრებს, ხო? ჯადოსნობა და ჯადოქრობა არის ის ცნობიერება, მეგობრებო, რომელიც არის არა რაღაცა ფოკუსნიკობა, არამედ არსებული ცოდნა, რომლითაც გამოიმუშავებ შენ ამა თუ იმ შედეგს, რომლითაც შეგიძლია ასევე მკვდარი ადამიანი გააცოცხლო, რომელსაც მიმართავდა ქრისტე. ასე რომ თუ ქრისტე ამას იყენებ და ჩვენ აუცილებლად გვაქვს იმის უფლება, რომ გამოვიყენოთ ეს ცნობიერება, ასევე ქრისტე მოგვებსაც მიმართავდა, ქრისტე ყველას ესაუბრებოდა და ქრისტე გვიტოვებდა იმ ცნობიერებას, ქრისტე გვიზიარებდა იმ ცნობიერებას, რომ თქვენ ყველაფერში უნდა იყოთ გარკვეული, რასაც გვიაქვთ იურის ცნობიერება და თუ ყველაფერი ღმერთის შექმნილია, შენ გააქვს უფლება, რომ ყველაფერში ჩაწოდე. არა მხოლოდ უფლება, არამედ მონაცემები, შენს მონაცემებში დევს ეს მონაცემი და ეს თვისება, რომ შენ ჩაწოდე ყველა ინფორმაციას, ისევე როგორც არის ასტროლოგია, ეზოთერიკა, ფარმაცია, მათემატიკა, გეომეტრია და ასე შემდეგ. მეგობრებო, ეს არის აბსოლუტურად, როგორ გითხრათ, არა მხოლოდ ნებადართული, არამედ მოთხოვნადია ღვთიური განგებულებისთვის, რომ შენ ამ ყველაფერში ერკვეოდე. თუ გინდა შენ გაიგო რა არის ქრისტეს ცნობიერება, თუ შენ არ გსურს ქრისტეს ცნობიერების გაგება, მაშინ შენ შეგიძლია დარჩე იმ ცნობიერებაში, რასაც დღეს გვასწავლიდნენ, იმ სიტყვებს, იმ მონობაში გვამყოფებდნენ, მხოლოდ მონობაზე იყო გადასული ეს კონცენტრაცია, რომ აი ქრისტემ დაგვიტოვა, რომ მონახვთისავარ და ეს მონობა რა არის, ვერავინ ვერ გაიგო. ნუ მონობაში ეხლა იგულისხმება, რა თქმა უნდა, უნდა ემსახურო, მაგრამ რას და როგორ უნდა ემსახურო, ის ვერ გაუგიათ. ამიტომ, მეგობრებო, აუცილებელი არის ქურუმთა სულების შეხვედრა, რომ ცნობიერება, რომელიც გვეწუდება ჩვენ თეოლოგიურად გავხსნათ, ანუ
მე ვერ ვიტყვი, რომ თეოლოგები გაცნობიერებული არიან იმაში, რასაც ქრისტე ამბობს. თეოლოგები რომ გაცნობიერებული იყვნენ იმ ცნობიერებაში, რასაც ქრისტე გვიტოვებს, მაშინ ჩვენ უნდა ვიყოთ გაბრწყინებული. Და რადგან ჩვენ ფაქტის სახეზე გვაქვს, რომ არ ვართ ჯერ გაბრწყინებული, ასე თავისუფლად შემიძლია თქვა, რომ ჩვენ ვართ ჯერ კიდევ ბნელ ცნობიერებაში, რომელსაც აკლია გაბრწყინება. გაბრწყინება. Santeli როდესაც ანთია ის იწვის, ანუ მას აქვს თავისი პროცესი, ოდესღაც ის ჩაათავებს თავის არსებობას და ეს არის სწორედ ის პროცესი, რომელიც დაიწყო დღეს. აი თო სანთელი აქვს 15000-იანი ციკლი და 15000 წლის შემდეგ ის ჩაიწვება როგორც სანთელი და წინვალე სანთელი და შემდეგ რა თქმა უნდა ისე დაიწყება ბნელი მხარის ან დაცემა დაიწყება, როგორც აქამდე იყო ოდითგანვე მილიონობით წლები. კაცობრიობა განიცდიდა ამ პროცესს და ჩვენ გვიხარია და მე მიხარია, რომ ჩვენ მოვხვდით იმ პროცესში, როდესაც სულიერი აღმავლობის პროცესი დაიწყება აწი და აღარ ვიქნებით იმ დაღმავალ ნულოვან წერტილში, სადაც უნდა ჩავსულიყავით, რომ შემდეგ ისევ ამოვსულიყავით მაღლა იმ ნულოვანი წერტილიდან. Ვისაც სურვილი გაქვთ, მეგობრებო, რომ დამიდგეთ მხარში ამ გაერთიანების პროცესში, ჩვენ ნებისმიერ ბუნებაში შეგვიძლია შევხვდეთ ერთმანეთს, ვისაუბროთ. Კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს არ არის არც სახელმწიფოებრივი ორგანიზაცია, არც რაიმე დესტრუქციული ორგანიზაცია, ეს ნამდვილად ნაკლებად არის, ეს არის პოზიტიური ორგანიზაცია, რომელიც ცდილობს ადამიანებში და ადამიანების ცნობიერებაში შეიტანოს სინათლე. Და როგორ გითხრათ, მე ვფიქრობ, რომ ამ ორგანიზაციას და ამ განვითარებას ხელი უნდა შეუწყოს ყველამ, რადგან სულიერი მოთხოვნილება ყველას აქვს. ისევე როგორც ფიზიკური მოთხოვნილება აქვს ყველას და სჭირდება საკვები და იკვებოს იმისათვის, რომ ფიზიკურად იარსებოს, ასევე სულს სჭირდება იმისათვის საკვები, რომ მიეცეს მას კვება იმისა, რაც აქამდე მშიერი იყო. ხდებით, ეს იყო სულიერი აბსოლუტური შიმშილი იყო. რამდენწლიანი, 2000-წლიანი, 4000-წლიანი სულიერი შიმშილი ჰქონდა ჩვენ კაცობრიობას, რომ ჩვენ არ გვეძლეოდა ის ინფორმაცია, რასაც ქრისტე ასევე ადასტურებს, არც თქვენ უშვებთ და არც აძლევთ სხვებს იმის უფლებას, რომ შევიდნენ სასუფეველშიო. ამას ეუბნება, მეგობრებო, იმ რაბებს, რომლებსაც თავი ეგონათ ძალიან განათლებული და ღმერთთან ახლოს, რომლებიც კლავდნენ და რომლებიც დღემდე კლავენ ქრისტეს სახელით. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ქრისტე მისიც დაგვიბარა, რომ მიეცემათ ეს ცნობიერება ქრისტეს რჩეულ ხალხს. ქრისტეს რჩეული ხალხი გაერთიანდება და ამას ხელს ვერავინ ვერ შეუშლის. აბსოლუტურად ვერანაირი ძალა ამას ხელს ვეღარანაირად ვერ შეუშლის და ამას ადასტურებს ენოქის წერილებიც, რომ ქრისტეს ცნობიერება მიეცემა იმ ხალხს, რომლებიც ენოქის წიგნის თანახმად ამ ცნობიერებას გახსნიან და ამ ცნობიერებას როგორც ერთს, რომ ერთი მიუმატოთ ორია, ვიცი, და ორი ჯერობი ოთხია, ისე გაიგებენ, ანუ ძალიან ადვილად გაიგებენ. იმ ხალხს, რომლებიც ჯერ არ არიან ჩართული ამ საკითხში, მინდა მივცე იმის ნუგეში, რომ ნუგეშენია თქვენ, ჩვენ თუ გახსნილი გვაქვს, თქვენ საოცრად გაგიხსნებათ, იმიტომ რომ პოტენციაში თქვენ ხართ ღვთის შვილები ყველა და ჩვენ ვართ ყველა ღვთის შვილები, რასაც ქრისტეს ადასტურებს ამას და რასაც წმინდა წერილებიც ადასტურებენ ამას, ძველი წელთაღრიცხვის წერილები ესენი არიან, როგორც არის, რომ თავის ხატად და მსგავსად შექმნა ღმერთმა ადამიანი და რომლის თვისებაც და ფუნქციაც უნდა იყოს სწორედ ის, რომ იყოს ღმერთში გაერთიანებული და არა დაცემული და ეგდოს ძირს როგორც ღორი. ასე რომ, მეგობრებო, ამით შეურაცხყოფს არავის არ გაყენებთ, თქვენ ყველა ღვთისშვილები ხართ, გააღვიძეთ ღმერთის მონაცემი თქვენში და თქვენ გაგეხსნებათ აუცილებლად ქართული ანბანის მეშვეობით ის ინფორმაციები, განიწმინდებით. მოსა და მარხვა არის სწორედ ის, რომ თქვენ ილოცოთ იმისათვის, რომ თქვენს გულში ილოცოთ იმისათვის, რომ თქვენ გაგეხსნათ ეს ინფორმაცია, სთხოვეთ ღმერთს
სწოვეთ ღმერთსო, გაგიხსნათ ის ინფორმაციები, რასაც ქრისტე საუბრობდა, რასაც ქრისტე ჭეშმარიტად საუბრობდა და არა ის, რასაც დამახინჯებული სახით დღემდე გვაწვდიან და ვერ გვიხსნიან, ნუ პრინციპში 2000 წელი ეცადა კაცობრიობა, რომ გაიგო ქრისტეს სიტყვა, ეცადნენ სავარაუდოდ ის სასულიერო პირებიც, რომ ქრისტეს სიტყვა გამოეტანათ ხალხში და სამწუხაროდ რაღაცა სისტემის მიერ ისინი ბლოკებოდნენ და განიკოთებოდნენ როგორც მწვალებლები და მინდა გითხრათ, რომ აცი როგორც მწვალებლები კი არა და ქრისტეს სიტყვა თავად გამოდის ხალხში, ქრისტეს სიტყვა პირდაპირ ჩვენს გულებში შემოდის და მინდა გითხრათ, რომ ის დაცემული ბუნება რითიც აშინებდნენ ხალხს, რომ მეორეთ მოსლა არის საშიში და მაქცეველი და ეს ყველაფერი ქრისტიანებისთვის პირიქით არის. ქრისტიანებისთვის ეს არის ზეცისკენ მიმავალი ენერგია არის, რომელიც აგაფრთოვანებს და გაძლევს, ნიჭებს, რომელიც გაძლევს იმის ნიჭებს, რომ შენ საბოლოო ჯამში თუ კი ამ გზებითივლი მკვდარიც კი გააცოცხლო. მართალია სანთელს კიდევ აქვს დრო, მაგრამ მე მგონია, რომ ჩემი სათქველი მორჩი. ეხლა მე თქვენ კითხვებს დაველოდები, თქვენ თუ გაქვთ კითხვები, შეგიძლიათ დამისვათ კითხვები, თუ რავი გამახსენდა კიდევაც შიგადაში გვისაუბრებ ამებზე და ამ თემებს, რაც ეხლა მოკლე ხანში ჩავტიე, გავავრცო ჩვენ შეხვედრების დროს, როდესაც ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს, ვისაუბრებთ სულ ერთია საათ საჯარო ბიბლიოთეკაში, გარეთ ბუნებაში თუ სადაც კიდა იქ. სურვილები გამოჩნდეთ, შეიკრიბეთ, დამიძახეთ თქვენთან ვიქნები, გაგანდოთ ჩვენ ვერსიებს, გამანდეთ თქვენი ვერსიები, გავანდოთ ერთმანეთს ჩვენი ვერსიები და გავნათლდეთ და გავიგოთ, თუ რას ნიშნავს დასაბამიან დღემდე არსებობა. კითხვები თუ გაქვთ, აბა ნახოთ, არის თუ არა კითხვები შემოსული, არ არის კითხვები შემოსული. კითხვებს ველოდები მეგობრებო თქვენგან. ამიტომ მე ნახავ კიდევ რა სლაიდი მაქვს შენახული, რომელიც უნდა გაგანდოთ. ვისაც ეჭვიეპარება, რომ ქართული ანბანი არ არის ღვთიური ანბანი, აი აქ თქვენ ხედავთ სურათზე მიქაელი და გაბრიელი, რომელიც ხელით იჭერენ აი ამ ანბანს და ქებაი და დიდებაი დავათის სტელაზე არის ამოწიფრული ეს 20 რამდენი ასობგერა ჰომდე 37 ასობგერა. ამ 37 ასობგერის შემდეგ არის ტირე გასმული, რაც იმის მიმანიშნებელია, რომ კიდევ არის ასობგერები, რომლებიც შესაძლებელია შეიქმნას და აი ახლა მე სხვა სლაიდს გაჩვენებთ, რომელიც ასევე გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენ განვითარებაში წავიდეთ და არ ვიყოთ ერთ ადგილზე გაჩერებული და დასვენებული. აი ეს არის სწორედ ის მცირე ჰემატრიების მიხედვით დაალაგებული ქართული ანბანი ქალბატონ ნინოს მიერ, რომელიც ასევე დაინტერესებულია და შეხვედრაზე უარს არ იტყვის ნამდვილად. ეს არის ქართული ანბანის მცირე ჰემატრიული აღნი ცხრილი და ნახეთ, ყველა კოდი თავის კოდში როგორ შეიძლება წითლად შემოხაზულია 1 1 1 1 1, ანუ ა თუ არის 1-ის აღნიშნული, ინი არის 10-ის აღნიშნული რიცხვითი მნიშვნელობით, შემდეგ არის რაე 100 რიცხვითი მნიშვნელობის 100-ის აღნიშნული და ასე შემდეგ. მეგობრებო, ერთიანები ერთმანეთში ჯდება, შემდეგ ორიანებიც ისევ ერთმანეთში ჯდება თავისი რიცხვითი მნიშვნელობით და ასე შემდეგ მივიღებთ ჩვენ გაცხრილის სახით კოდს 94-ს. და როდესაც ჩვენ ვხედავთ აი აქ ნულების სახით ჩამოსულ ცარიელ უჯრებს, სწორედ ჩემი გაგებით ჩვენ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ აი აქ უკვე განვითარდეს ახალი ასოდგერები, ახალი ცხრილები, ახალი აზროვნება და რომ არ ვიყოთ ჩვენ გაჩერებული და ერთ ადგილზე არ ვტკეპნიდნეთ, აი სწორედ ამ სლაიდის მეშვეობით ვიგებთ, რომ ჭადრაკი
რომელიც არის დამახინჯებული ფორმით შემოსული დღეს, არის იჩადრაკ და ჩადრაკი ნიშნავს იმას, რომ იქ არ დარჩეო გეუბნება პირდაპირ სიტყვა. Იქ არ დარჩ, ანუ ნახეთ, ივრითული არის იჩადრაკ, იჭადრაკეო და იბერიული სიტყვა გვაძლევს, ანუ იბერია მარცხნიდან მარჯვნივ კითხვის დროს ჩვენ ვხედავთ, რომ გვეუბნება სიტყვა იქ არ დარჩეო. Da, tu ki gveubneba chven sitqva ik ar darche rats mogetsao, mashin chven gvaqs imisashvaleba, rom ai soret am anbanis meshoobit, ai am kodis meshoobit, tsarieli ujrebi ganvavitarot, romels ukve 1 2 3 4 mekhute 0 shi gadaguqvans, tu ki akamde chven motsemuli khonda li 40000-it da 4 0-it chven shegvizlia uko shekvnat sitqvebi 5 0-ით. Ეს არის ჩემი მოსაზრება, მეგობრებო, შეგიძლიათ ასევე შეეკამათოთ ამ მოსაზრებას, თქვენი მოსაზრებები გამოთქვათ და კამათი არის სწორედ ის სიტყვა, რასაც აქვს კამათელს აქვს 6 მხარე და სწორედ 6 მხარე არის ის იმის აღნიშნელი, რომ შენი პერსპექტივა გაქვს, მე ჩემი პერსპექტივა მაქვს, სხვის პერსპექტივაც ასევე ნებადართულია და ასე შემდეგ, მეგობრებო. ჩვენ ამ კამათში, ანუ კამათი არ არის ნეგატიური სიტყვა, ეს არის უბრალოდ თამაშის აღნიშნული სიტყვა, რომ ჩვენ ერთმანეთის გაზიარებით, ჩვენი ცნობიერების ერთმანეთთან გაზიარებით გამოგდის კამათი და შემდეგ აქედან იცხრილება ის ინფორმაცია, რაც არის ჭეშმარიტი. ჩვენ თუ ერთმანეთს დავჭამთ და დავგლიჯავთ და დავწვავთ და რა ვიცი, ასე რომ გავანადგურებთ, ეს არ იქნება პროდუქტიული, მაგრამ ჩვენ თუ შევთანხმდებით და აჰა მომენტს განვიცდით, ანუ შენ პერსპექტივას მეც გავიგებ და მესამეც, მეოთხეც, მეხუთეც და მეექვსეც გაიგებს და ჩვენ უკვე აჰა მომენტში ვიქნებით ყველანი და სიხარულის მომენტში, ეს უკვე იქნება პოზიტიური და ასევე, რა თქმა უნდა, განვითარებად. კითხვები შემოვიდა თუ არა, არ ვიცი, მაგრამ ჩვენ მიხარია, რომ თქვენ ძალიან ბევრი ამ საკითხს განიხილავთ და ძალიან ბევრი ამ საკითხზე საუბრობთ და ყველა ადამიანი, ნახეთ, როგორც დაყოფილი არის, ისევე უნდა შეერთდეს კამათელში, ერთ კამათელად იქცეს და მრავალ პერსპექტიული, მრავალსახოვანი, ღმერთი ერთსახოვანი არ არის, ღმერთი მრავალსახოვანი არის, ღმერთი ყველაფერშია და ყველა უნდა გაერთიანდეს ისევე სიტყვა ღმერთში, რომელიც გაცვლის ინფორმაციას ღანი, მე და ერთი. უკაც რაღაც ხელის მოწმენისთვის, მაგრამ როდესაც უკვე ამ თემებს მრავალჯერ განვიხილავ, თავისთავად ფიზიკურობაშიც გამოისახება და მეუბნება ჩემი სხეულიც, რომ ეს უკვე აი აქ არის ამოსული, მაგრამ ნეგატიურად ნუ გაიგებთ ამ ყველაფერს, ეს ყველაფერი პოზიტიურად გაიგეთ, აქ თუ არის ამოსული, ეხლა უნდა ავიდეთ აი აქ ამ ჩაკრაში. Da, შემდეგ როდესაც ამ ჩაკრაში ავანთ, ადის შემდეგ შემდეგი ჩაკრა, აი აქ მაღლა ჩაკრა, ეგვიპტურ ფრესკებზე ნახავთ, რომ არსებობენ ქალები, რომელიც არიან კოპით გამოსახული და სწორედ იმის აღნიშნული იყო ეს ქალების ეს კოპი, რომ ისინი იყვნენ არა მხოლოდ ბოლო ჩაკრაში ასული, არამედ გასული უკვე ამ ჩაკრიდან და იყვნენ შეერთებული უზენაეს. Da, სწორედ ქალებზე არის გამოსახული და აქედანაც ვიცით, რომ ვხედავთ და გვიდასტურდება, რომ ქალები იყვნენ ქურუმები და ეს თვისებები ჰქონდათ ქალებს და მამაკაცებიც, რა თქმა უნდა, მცირე რაოდენობით, მაგრამ მამაკაცებსაც შეეძლოთ უკვე ცნობიერებასთან, მამაღმერთთან შეერთება და თუ კი ვემშალა, მაშინ ლილიმ უკვე ისევ მაღლა აგვიყვანა ცნობიერებაში და პირველი სლაიდი ჩემი იყო სწორედ ამ ცნობიერების განდობა. თუ ეხლა შემომიერთდი, უბრალოდ თავში გადაახვიე და ნახე, რას ნიშნავს ლილი და როგორ შეიქმნა ლილი. მოდი კიდევ ერთხელ დავფოსტავ ამ სლაიდს უფრო გარკვევით, რომ გავიგოთ ეს ლილი რას ნიშნავს.
ეს ერთი და ეხლა მეორე სლაიდსაც ვიპოვი. Am sahit, sadzavida. Da mesame slaidsats. Ai eseni aris slaidebi, romlebits movamzadet kventvis, specialurat kventvis, on gametsnobierebina, ras nishnavs lili, ras nishnavs ukve მერვე დღის გაერთიანების პროცესი, რას ნიშნავს მერვე დონის აზროვნება, აი თქვენ მაღლა ხედავთ კოდებს, რომლებიც შეიქმნა სწორედ ივრითული და იბერიული მწერლობის, დამწერლობის ნიადაგზე, ანუ მათი პოლუსების მიმართულების ნიადაგზე, თუ კი ივრითი მოდის აქედან აქეთ, იბერიული მოდის აქედან აქეთ და ესენი თუ შეერთდება ერთმანეთში და გაერთიანდება და აქ შეიქმნება სინთეზი, აი აქ ხედავთ ანი და ანი ამოკირავებული და თავდაყირა აღარ არსებობს, უკვე აქ უკვე არსებობს წრე, რომელიც უკვე ტრიალებს და ჩვენ უნდა ვიყოთ სულ მოქმედებაში და ტრიალში, აქედან უკვე არის ეს ლილის ცნობიერება, რომელიც 4-0-ში გადადის, ანუ ჩვენ ლის ვუერთდებით, ხდებით, ნახეთ, მე 40 ასობიერა ლის ვუერთდებით და უკვე შევდივართ 4-0-ში, ანუ რაც ნიშნავს მამის ცნობიერების გააზრებას. ბატონი აკაკი ჯორჯაძე ამაზე ხშირად საუბრობდა, მას ასევე არაერთი ნაშრომი აქვს ამაზე დაწერილი. მე იმ პერიოდში, როცა გამეხსნა ქართული ამბანი, მასაც ვადევნებდი ყურს, თვალყურს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ცოტა ძალიან როგორ გითხრათ, კითხვებს, რომელიც მას უსვამდნენ, ჩემი აზრით არასწორ კითხვებს უსვამდნენ და ისიც, რა თქმა უნდა, რა კითხვასაც უსვამდნენ, იმ კითხვაზე პასუხობდა და ეს იყო გაურკვეველი კითხვები, მაგრამ თუ კი დავუსმევდით ჩვენ სხვა კითხვებს მას, ჩვენ მოგვეცემოდა ეს ცნობიერება, რასაც ჩვენ ახლა აქ ვხედავთ. Მოდი ამას გავადიდებ ცოტას. აქ ხედავთ თქვენ, რომ ქოროს ორი წილი ნიშნავს იმას, რომ დაღმავალი და აღმავალი თევზის თავი გავაერთიანეთ. ჩვენ აღარ გვაქვს უკვე თავდაყირა დაკიდებული არკანი, არამედ ჩვენ უკვე ვართ ტრიალში, ჩვენ შეგვიძლია თავდაყირას ვეკიდოთ და თავ აღმაც ვიყოთ, ანუ ჩვენ უკვე მოქმედებაში გადავედით და აქედან უკვე შევქმენით მერვე დღე სიმბოლურად დონის თავდაყირა და თავაღმა შეერთება გვაძლევს ზუსტად დღის სიმბოლოს, რასაც ნიშნავს მერვე დღე და ეს მერვე დღე უკვე ჯდება პირველ კოდზე. პირველი კოდი არის უკვე იმ ასობგერების მიერ შექმნილი, რომელიც აი თავდაყირა და თავაღმა არის ერთმანეთში გაერთიანებული. დამი კომენტარით, მეგობრებო, თქვენი აზრი, თუ მიხვდით ამ ყველაფერს, რასაც საუბრობ, კითხვები დამიშვით, რაც ვერ გაიგეთ, კითხვების მეშვეობით მე შევეცდები, რომ თქვენ გასაგებენაზე ვისაუბრო, ვისაც ჯერ ვერ ხვდებით, რას ვლაპარაკობ, როგორ ხსნი ამ ყველაფერს, ის კითხვები დამიშვით, რომ აი სულ თავიდან როგორ დაიწყე, ვისაც როგორი კითხვა გაგიჩნდებათ, რა, რომ რაც გაინტერესებთ, ის რომ გაიგოთ შემგან და მე კიდე ვეცდები, რომ აგიხსნათ, თუ როგორ უნდა მიხვიდეთ ანბანთან ახლოს, როგორ უნდა იმუშაოთ ამ ანბანით. ამ ანბანის ზეპირად დამახსოვრება, რა თქმა უნდა, კარგია, მაგრამ აუცილებლობას არ წარმოადგენს. თქვენ მონაცემებში გაქვთ, ამობეჭდეთ ეს ანბანი და დააკვირდით ამ ანბანს და იმუშაოთ ამ ანბანის, ამ ანბანით. მაგალითად, ბატონმა რაულ მამალაძემ ეს ანბანი, როგორც მე ჩავსვი თევზში, მან ჩასვა ადამიანში. ხდებით? ანუ სხვადასხვა რაკურსებია ამ ანბანის განხილვის. სხვადასხვა რაკურსებით უნდა განვიხილოთ ეს ანბანი და სხვადასხვა ინფორმაციებს გაგვეხსნით და ჩვენ, რა თქმა უნდა, ამ სხვადასხვა ინფორმაციის გახსნებში განვითარდებით და ერთმანეთი რო არ ვჭამოთ რაღაცა მიწის გამო, რომ არა ეს ადგილი ჩემია და არა ეს ადგილი ჩემია,
ჩვენ უკვე ცნობიერებაში იმდენად გავერთიანდებით, რომ სულ დაგვავიწყდება ეს ადგილი ვისია და ეს ადგილი ვისია. იმაზე ვიფიქრებთ, რომ ოღონდაც სადმე იყოს ადგილი, რომ ერთად შევიკრიბოთ და ერთად ვისაუბროთ. ხდებით? ეს დაცემული ბუნება, რაც აქამდე ქონდა კაცობრიობას, უნდა ავიდეს იმ ცნობიერებაში, რომ ჩვენ თუ არ გავერთიანდით და ჩავეხუდეთ ერთმანეთს, თუ არ ვაღიარეთ ერთმანეთი, იარის აღება ხდება სწორედ აღიარებით. ანუ იარა არის ჭრილობა, რომელიც ჩვენ ერთმანეთს მივაყენეთ, ხო? და როდესაც ჩვენ ერთმანეთს ვაღიარებთ, უკვე ამ იარას ვარჩენთ. ანუ ვაღიარებთ, ვიღებთ. აღიარება არის უმაღლესი დონის ცნობიერების სიტყვა, რომელიც პირდაპირ ინფორმაციას გაწვდის, რა უნდა გააკეთო, რომ ერთმანეთი შეგიყვარდეს. უნდა აღიარო შენი შეცდომები, უნდა შეგეცნო შენი შეცდომების აღიარება. აი, მაგალითად, ეხლა ამ ნაწერებში მე რაც ვილაპარაკე, შესაძლებელია ერთი შეცდომა გაიპარა. თუ კი ამას დაინახავს მეორე პირი, აუცილებლად უნდა მითხრას და მე კიდე უნდა შემეძლოს ამის აღიარება და დანახვა, რომ მართალია ეს. ხვდებით? აი, ეს არის ყველაფერი და არა მხოლოდ მე, არამედ სხვასაც აქვს გაპარული შეცდომები. და ჩვენ ყველას შეცდომები გვაქვს გაპარული, არ არის კაცი, რომ არ ცოდოს და სცხონდეს, სწორედ ამას ნიშნავს და ჩვენ უნდა შეგვეძლოს აი ამ შეცდომების აღიარება. არა მხოლოდ იმ თვალსაზრისით და იმ ჭრილში, რომ მე ვიმრუშე მაგალითად და ამ რუშობის ნიადაგზე ამის აღიარება შემეძლოს მეორე პირთან, ხო? მე ვიპარე მაგალითად, ამის აღიარება შემეძლოს მეორე პირთან, უნდა შეგეძლოს. არამედ ასევე სულიერი თვალსაზრისით, თუ კი შენ ინფორმაციული ველი ვინმეს წაართვი, ვინმესგან მიიტაცე, უნდა შეგეძლოს აღიარება, რომ შენ მიიტაცე ყველა ინფორმაცია სული წმინდისგან. და შენ შენად კი არ უნდა აღიარო, არამედ შენ უნდა 24 საათი პირზე გეწეროს ის, რომ მე რაც მაქვს, სული წმინდის არის ის და არა შენი. და თუ კი სული წმინდამ შენში ეს რა კურსი გახსნა, ჩემში სხვა რა კურსი გახსნა, სული წმინდის უარყოფა არ არის მართებული და უნდა შეგვეცოს, რომ შენი რა კურსიც და ჩემი რა კურსიც არის სული წმინდის მიერ მოპოვებული და სული წმინდას უნდა შევხედოთ, თუ რა კურსებში საუბრობს. ანუ ჩვენ ერთმანეთსაც უნდა შევხედოთ და ერთმანეთის მოსმენა უნდა ვისწავლოთ და არა მხოლოდ მოსმენა და ყურიდან გაშვება, არამედ მოსმენა და გააზრება. ტვინში გადახარშვა, გააზრება და შემდეგ პირიდან გამოშვება ამ ყველაფრის, რომ შეგეძლოს კომუნიკაცია, რომ უთხრა ადამიანს რა გაიგე მისი ნალაპარაკებიდან და რა არ გაიგე მისი ნალაპარაკებიდან. სანთელი ცოტა ძნელად იწვება. მეუბნება, რომ კიდე ილაპარაკე და კიდე ილაპარაკე. ო, რამდენი წუთი გავიდა, არც კი ვიცი, მეგობრებო. არის ამის გაგების საშუალების. ხო, არ ვიცი, რამდენი წუთი გავიდა, მაგრამ კიდე რა უნდა ვილაპარაკოთ? მოდი სლაიდებს შევხედო, რა მოგიმზადეთ. თუ რამე გამომჩა, კიდევ დაგიმატოთ და დაგიმატოთ. აი, ეს ორი თემსი, ხო? კაი, რაღაც გამომჩენია. აი, სწორედაც ეს ორი თევზი, რასაც ჩვენ ხედავთ ნახევრად აი ამ დავითის ვარსკვლავის არეში, ეს არის იმ ორი თევზის თავი, რომელიც არის ერთი აღმავალი მიმართულებით და ერთი დაღმავალი მიმართულებით. ერთში ზის ასომთავრული და ერთში ზის მხედრული. მხედრული არის ის, რომელიც დღესდღეობით წერთ და ამით ლაპარაკობთ და ამით განვიხილავთ ყოველივეს, და ასომთავრული არის ის დამწერლობა, რომელიც ლაპარაკობდა და წერდა იესო ქრისტე. ზემოთ ამ ვარსკვლავის ზემოთ თქვენ ხედავთ იმ სიმბოლოებს, რომელიც გამოისახა მას შემდეგ, რაც აი სწორედ ეს ორივე პოლუსი ერთმანეთთან შეერთდა, აღმავალი და დაღმავალი, ასომთავრული და მხედრული ერთმანეთთან შეჯამდა და ჩვენ ვხედავთ, რომ დონი მოექცა, ისევე როგორც მაღლა, ისევე დაბლა მოექცა და აქედან გამომდინარე ჩვენ დონის ვერაფერს ვერ დავაკლებთ, თუ არა დავუმატებთ შენი დონის წარმოსახვას და ასევე იმატება ამიტომ სი დონი. და როდესაც ჩვენ სი დონზე ვლაპარაკობთ, სწორედ აისახება ეს დონი, რომელ დონითაც ჩვენ უნდა ვიასრულოთ. და ქოროსის თვალი, რომელიც აი
ხედავთ თქვენ ალბათ მარცხნივ თქვენი მხრიდან მარცხნივ რომ ზის ეს სურათი არის თუ ქოროსის თვალი რაც არის აი ამ მარცხნივ ჩამჯდარ ასომთავრულში ხედავთ რომ ასომთავრულით თუ თავზე დააჯდა ერთიანი ა უფროსო მხედრული თუ თავზე დაჯდა და თავ ამართული არის ა მაშინ ასომთავრულში თავ დაღმართით მიექანება ა და თუ კი ჩვენ შუაგულში ერთმანეთს შევახვედრებთ ყველა ასომგერას რაც კი აი ქართულ ანბანში 40 ასომგერაში ხვდება მაშინ მივიღებთ სწორედ იმ გამოსახულებას რაც არის აი ამ წვანე თვალის კერნში ჩადებული რომელიც არის თვალის გუგა და თქვენ დავითის ვარსკვლავში ხედავთ რომ დონი და დონი უკვე დონი და დონიში ზის ლი არის ცვლის ფორმას მეგობრებული არის ლი და მოგეშლებათ თქვენ ეს ლი იმ ლიში რომელიც არის ჰიტლერის მიერ აღებული სვასტიკა იმიტომ რომ ჰიტლერის მიერ აღებული სვასტიკა არის სწორედ ამ ნიადაგზე აღებული, მაგრამ სამწუხაროდ ის არ იყო გაცნობიერებული კარგად ამ ცნობიერებაში და მან თავდაყირა დააყენა ეს ლი მიმართული საათის ისრის მიმართულებით, რომელიც პირდაპირ საკეპო მანქანის იმას მიაგავს საკეპი მანქანის იმ ბორბალს, რომელსაც იკეპება ხორცი. Magram esli, romelsat chvens ekhla vkhedavt chven anbanze, mimegobrebo es trialebs. A iriki, anu, nakhet, rodesats mamri energia trialebs sa ivritulat, anu saatis isris satsina aprigot, dedri energia trialebs iberiulat, saatis isris mimartulebit. Saatis isris mimartulebit trialebs dedri energia isev rogorc kitkhulobt chven. Da saatis isris saținaagdegot kitkhuloben da mozraobs mamri energia romelis miemarteba is da ai eseti mozraoba aris megobrebo rodesats es mozraoba aris da mozraobis mozraobis ars daiqershen mashin sheikneba soret es davitis varsklovi davitis varsklovi ar aris tsori sankutkhedebit gaertianebuli rogorc khedavt es aris tsori tevzis formis mimartulebit თევზის თავის ფორმის მიმართულებით გაკეთებული, რომელიც ასევე გვაცნობიერებინებს, რომ ჩვენ ტრიალებთ როგორც ასევე შიდა გულში ტრიალებს ლი ამ მიმართულებით და გარე გული ტრიალებს ამ მიმართულებით. ანუ გაიხსენეთ ქართული ცეკვა, როდესაც ქალები და მამაკაცები საწინააღმდეგო მიმართულებით ცეკვავენ ერთმანეთში. რომელი ცეკვა არის ეს? ხორუმი? ხორუმია, მე მგონი ეს ცეკვა. Акац სიტყვა ორი დევს თვითონ ხორუმში და სავარაუდოდ ხორუმი კი არ არის ხორუმი, არამედ ქორუმი და ამიტომაც ქოროს ზის თვალი დაერქვა ამას და ყველაფერი ლოგიკურად იხსნება მეგობრებო ქართული ანბანის მეშვეობით. ეხლა კიდევ ნახავ რა სლაიდი გამომრჩა, თუ კი რამე გამომრჩა კიდევ დავამატებ. აი ეს დავამატოთ. აი აქ უფრო კარგად ხედავთ თუ რა მიმართულებით და როგორ ტრიალებს, როგორ იხსნება აქ ასობგერები. აი აქ სამკუთხედების დონი დონში, ხო? დონი დონში რო ჩაჯდა დავითის ვარსკვლავი, სადაც საწერია მაგის გვერდზე მყოფი სურათი გვამცნობებს იმას თუ როგორ იხსნება სწორედ ის ანბანი ერთი ასობგერიდან როგორ იხსნება და ვითარდება სხვადასხვა სიტყვები. აი აქეთ უჯრაში არის ახსნილი. მერე წავედით ეს გავთიშოთ, ნახოთ კიდე რა სლაიდი დამრჩა თქვენთვის. აი ეს არის მეგობრებო ის ფაქტი, როდესაც თვარე და მზე გაერთიანდნენ, აქ უკვე შეიქმნა კორონას სივრცე, ანუ ეს არის ბეჭედი, რომელიც ხილული გახდა ჩვენთვის,
ეს არის twin flame-ების, ანუ იმ მამრიდან დედრი ენერგიების პროცესი, რომელიც უკვე გაერთიანდა, რომლის ნიადაგზე შეიქმნა როგორც ჩანს კალიცო და აქ ჩვენ ხედავთ ქორწილს, მეგობრებო, აქ უკვე იწყება ქორი, ქოროს ორი წილი, რომელიც ასევე ჩემს სლაიდზე ჰქონდათ თქვენ თვალხილულად დახატული ქოროს ორი წილი, რომელიც ქმნის უკვე ახალ ცნობიერებას. ეს ქოროს ორი წილი, მეგობრებო, რომელიც დღეს მოხდა, ზუსტად 8 აპრილს 2024 წლის 8 აპრილს გვაძლევს ჩვენ იმის საშუალებას, რომ გვიხაროდეს და გვიხაროდეს ახალი ცნობიერების. ახალი არ არსებობს საერთოდ, ყოველივე ახალი დავიწყებული ძველია, ანუ ჩვენ ისევ ვიწყებთ გახსენებას ძველი ცნობიერების, რაც წარმოადგენს ახალს. აი აქ ჩემი თევზები, აგერ კიდე უფრო დიდად მინდა გაჩვენოთ ჩემი თევზები, ახლა ისე გამომივიდა, რომ ჩემია ეს თევზები. ეს არის თევზები, რომლებიც სულიწმინდის მეშვეობით ინფორმაციულად მოგვეცა ჩვენ და სწორედ ამ კოდის მეშვეობით, რომელიც მოითხოვა ნარიმანმა, რომ მომიტანე თამარს, მოსთხოვა, რომ მომიტანე ბანანიო, თამარმა რომ ბანანი მიუტანა ნარიმანს, აი იმ კოდის მეშვეობით გაიხსნა ეს ინფორმაციები, მეგობრებო. ეხლა მე მინდა, რომ კიდევ გადავხედო ამ სლაიდებს, რომელიც გაჟღერდა ნარიმანის კარზე. ეს იყო ნობათი, ეს იყო პასტერიზებული რძე, ეს იყო ბანანი, ეს იყო სოფლის ნობათი და ეს იყო კიდევ კიბატონო. ეს ყველაფერი, მეგობრებო, ეს სიტყვები არის კოდური სიტყვები და ამ კოდებით გაიხსნა მრავალი ინფორმაცია და ამ კოდებით და მოვიგეთ შახმატი, ანუ ეს თამაში მოვიგეთ და თქვით შახმატ და ამ კოდებით ჩვენ ვიწყებთ ახალ თამაშს. მე შევხედავ ახლა კიდევ რა სლაიდები შემიძლია შემოგთავაზოთ თქვენ, რომელიც გავამზადე და მოამზადე. აი მოდი ესე ვქნათ. ერთ-ერთმა ქალბატონმა, რომელიც სვეტიცხოველში იყო მოსული, მოკითხვა მინდა მას გადავცე, მის სახელს არ დავასახელებ, იმიტომ რომ შეიძლება არ სურს მას თავისი სახელის დასახელება. ამიტომ ამ ქალბატონს მადლობა მინდა გადაუხადო, რომ დასვა ეს საოცარი კითხვა და ძალიან კარგი კითხვა, თუ როგორ უნდა დაიწყოს მან მუშაობა ამ თევზის მიხედვით, რომ ქართულ ანბანში გათვითცნობიერდეს და მე ამ ქალბატონს ვურჩიე, რომ აიღოს ეს თევზი, აიღოს ქართული ანბანის 40 ასოგერა, დაიდოს წინ, შემდეგ შექმნას ეს თევზი, ჩასვას აი ამ ფორმულაში და შემდეგ სიტყვები შექმნას, როგორიც არის აი თუნდაც ამ სურ სლაიდზე რომ ხედავთ, სიტყვა ველი. ველი იქნება ასოგერა ვსა და ე და ლის მიერ, ანუ სამი ასოგერისაგან ეს არის მეექვსე, მეხუთე და მე-40 ასოგერა და აქედან ჩვენ შევქმნით უკვე სიტყვა ველს. ველი არის ამ სიტყვათა წყობის ერთ-ერთი ნაყოფი, რომელიც შეიქმნა სიტყვებში და როდესაც ჩვენ ველზე გვაქვს საუბარი, თევზის ჩონჩხში კარგად გამოისახება, თუ რა საკითხზე არის საუბარი. ველი არის, ვინც ჩაკრებში გათვითცნობიერებულია, მეექვსე, უფრო სწორედ მეხუთე ჩაკრისა და საწყისი ჩაკრის აღსახველი ადგილი. და როდესაც უკვე თევზის თავზე გვაქვს ჩვენ ლაპარაკი, აქ უკვე გვაქვს ჩვენ ბანანზე საუბარი, განბანილზე საუბარი და თქვენ კარგად დაინახავთ, რომ თუ კი ამ მიმართულებით წაიკითხავთ მესამე, მეორე, პირველი და მე-40 ასოგერას ერთმანეთს გადააბავთ, თქვენ გამოგივათ სიტყვა განბანილი. და თუ კი თქვენ ამის მიხედვით იმუშავებთ და სიტყვებს შეადგენთ და ამას კარგად ჟარგონულ ენაზე რო ვთქვათ დაამუღამებთ, მაშინ თქვენ უკვე დაგეწყებათ ცნობიერების ამაღლება ქართული ანბანის მეშვეობით
და გაიგებთ თუ რას ვაპარაკობ მე და რას ნიშნავს ქოროსის თვალი და რას ნიშნავს საერთოდ ივრითი და იბერიული. Ცანთელო, რანელა იწვევი, რა უნდა ვილაპარაკო კიდე, არ ვიცი. Ara, როგორ არ ვიცი, მე ვერ გამაჩერებ, მაგრამ მე მგონი რომ ბევრი იქნება ეს ინფორმაცია თქვენთვის ახლა. Ერთი წუთით კიდევ ნახავ რა სლაიდები მაქვს და იქნებ კიდევ რაღაცები დავამატო თქვენთან. Modi, ai amasat canuihilot contaminat. Echla, cred că tu Lili, schom, situat Lili, da, izera, da, am o atriale, echla, e Lili, da, e tvane ce ceasuit, a gamukivat nule, bihom, nule, tu ai otri nule, citrogori, sahis, ezeti nule, bicar sebos, da, stolit am Lili, snia, da, zero, mi-e zert kviliani, lis, meșobetari, șekmili, da. Im procesit არის შექმნილი, რასაც ჰქვია ქოროსის თვალი, რომ თავდაყირა არ არსებობს, რომ თავდაყირაც არსებობს და თავაღმაც არსებობს და ესენი ამათი სინთეზი არსებობს. Სწორედ ამის ნიადაგზე არის ეს ნულები შექმნილი, რომელიც გამოიწვია სიტყვა ლილი. Და საიდან მოდის ეს სიტყვა ლილი? Ამას კიდე განვიხილავთ სწორედ აი ამ დავითის ვარსკვლავის მეშვეობით. Lili არის სწორედ ის ასობგერა, მე-ორმოცი ასობგერა, რომელიც ჩაჯდა დავითის ვარსკვლავის შუა გულში და რომელიც კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მიემართება საათის ისრის საწინააღმდეგო მიმართულებით და არა როგორც სვასტიკა საათის მიმართულებით. Საათის ისრის მიმართულებით არ მიექანება მეგობრებო. Საათის ისრის საწინააღმდეგო მიმართულებით მიექანება ლილი, რომელიც არის მამრი ენერგიის წარმომადგენელი. Da, tu ისინი გაერთიანდებიან, მათ დაერქვათ ლილი და ლილი შექმნის უკვე 80-ს და ამით ჩვენ ვუერთდებით მე-ორმოცი ასობგერა მამას. Tu კი მე ვიდეოში ტესლას კოდი 369 YouTube-ზე არის ატვირთული და შეგიძლიათ ნახოთ. Ამაში გიხსნით თქვენ თუ როგორ გადავდივართ 37 ასობგერიდან 38-ში. Am videos meșeobit meu cu ghisnit rogul ca da divart, uzda meciud metea subgeridan, meu urmoția subgeriș. Da, amit cu coins, rucopili, hteba, iscartulian, bani, cuen twist, cuen snobiere, bistus, romelic, moțemul, ca și gox, cuen cartulebs. Da, aram holot, cuen cartulebs, aram it mitlianat ca subgeriș. Da, am lilis meșeobit cei cu sami codi, esaris doni, meruedris codi, esaris kide meruedrisa da meure codi, da mesame codi. Nu, acat sami ba, gamucita rucos, șans pe curvo, es procesi, s-nis sam cod, da sami codi, aris radka, da, isev da, isev sami ba subrunebit, romelica es meruedre donși. Მეოთხე დონით ასახული. Ეხლა ხედავ ზუსტად 4-ზე, 4 ადამიანი უყურებს, მეც 4-ზე მქონდა საუბარი, წეღან მე დღეზე ვსაუბრობდი და 8 ადამიანი უყურებ და ეს ყველაფერი სინქრონიზაციაა, მეგობრებო, თქვენ უნდა მიაღწიოთ იმას, რომ სინქრონიზაციაში მოხვიდეთ აწყოსთან და თქვენ რითი მიხვდებით, რომ სინქრონიზაციაში ხართ უკვე აწყოსთან მოსული, ეს არის ის, რომ როდესაც ყველაფერი ნათელია თქვენთვის, როდესაც უკვე ყველაფერი ერთიანდება, ყველაფერს ხვდები თუ რა, რატომ მოხდა, რატომ დავიბადე ამ დღეს, რატომ გამიშრა ამ დღეს შვილი, რატომ ვიტკინე ამ დღეს ფეხი და ასე შემდეგ, ყველაფერი გეხსნებათ და ნიშნები მოგეცემათ იმით, როდესაც თქვენ მაგალითად ამბობთ სიტყვა ტანსაცმელს, ვიღაცა თქვენს გვერდით ისევე ამბობს ტანსაცმელს, ხდები და სინქრონშია. Ეს იმის მიმანიშნებელია სამყაროსგან, რომ თქვენ ხართ სინქრონში. Აწყოსთან სინქრონში. Მაგალითად მე მქონდა ესეთი შემთხვევები და მაქვს ეს სულ არ არის მოცემულობაში, არამედ
არის რაღაც დროის მოცემულობაში და მე ისვენები, იმიტომ რომ სულ რა მოცემულობაში იყო, შეიძლება ფიზიკურად ისე უცბად დაიცვა როგორც ანთელი, რომ ვერაფერი აღარ გააკეთო და ამიტომ გაძლევს სამყარო იმის საშუალებას, რომ მოდნავ შეგასვენოს ხოლმე და ეტაპობრივად გიხსნის ამ სინქრონებს. Sincronizația ხდება ასე, როდესაც შენ მაგალითად წერ 4 და გესმის ვიღაც სადღაციდან 4. Ანუ 4 არ 4-ზე არ არის აქ საუბარი, შეიძლება ბურთი წერდე და ბურთი გაიგო. ხდებით, ანუ ამ საკითხებს უნდა დააკვირდეთ, რომ თქვენ თუ თქვენ თავშით შეგიძლიათ ყოფნა, ასევე გარე სამყაროს გაგებაც შეგიძლიათ, თქვენ თუ წერთ მოცემულ სიტყვას, ის სიტყვა ხმამაღალში უკვე მოგეწოდებათ თქვენ სხვა ადამიანის მიერ, ან რადიოს მიერ, ან ტელევიზორის მიერ და ასე შემდეგ. ხო, ხვდებით რაზე მაქვს საუბარი? ადამიანებს, რომელთაც ეს მომენტი გამოუცდიათ, მიხვდებიან, რომელთაც ჯერ არ გამოუცდიათ, მინდა ურჩიო, დააკვირდით გარე სამყაროს. რაც არის, რაც ხდება თქვენ შინაგანში, ის ხდება გარე სამყაროში. უნდა ივარჯიშოთ, რომ ამის გაგება შეგეძლოთ და ამის აღქმა შეგეძლოთ, იმიტომ რომ თქვენიცით თუ ხართ თქვენ თოთო ბავშვის მდგომარეობაში, რომელიც ახალი დაბადებულია და ახალშობილია და ჯერ ესეთი ნაბდა გადაკრული თვალებით უყურებს ყველაფერს და ყველაფერი უკუღმა არის მისთვის, მაშინ თქვენ მიხვდებით, რომ ამ ბავშვს სასწაული აქვს, ასევე თქვენ სასწაული გაქვთ, როგორ ეკონტაქტოთ გარე სამყაროს. თქვენი შინაგანით, ჯერ შინაგანი სამყარო გაიცნოთ და შემდეგ შინაგანიდან გარე სამყაროს როგორ ეკონტაქტოთ. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ასევე იმ სიტყვებში აისახება, რასაც გვაძლევს იესო ქრისტე: შეიყვარე, მოყვასი შენი, ვითარცა თავი შენი. ანუ შენ თავს თუ არ იცნობ, მოყვას ვერ შეიყვარებ. შენი თავი თუ არ გიყვარს, სხვას ვერ შეიყვარებ. ამიტომ შეიყვარე შენი თავი, პატივიეცი შენ თავს, სულ სხვისთვის, სხვისთვის რომ მოქმედებ და ფუსფუსებ, ეგ არ არის პოზიტიური, ეგ არის დესტრუქციული. შენ თუ ხდები, რომ შენ თავს ამით აზიანებ, უნდა შეიყვარო ჯერ შენი თავი და რამდენიც შეგიძლია მერე დაეხმარო სხვას. პირველ რიგში თქვენი თავი უნდა იყოს პირველ რიგში ჯანსაღი, უნდა იზრუნოთ იმაზე, რომ იყოს ჯანსაღი და თქვენ ჯანსაღობას სხვის ჯანსაღობაში ნუგაცვლით. ამიტომ ჯერ ამყოფეთ თქვენი თავი ჯანსაღი და როდესაც თქვენ იგრძნობთ, რომ შენ თქვენ შეგიძლიათ გააქვთ ენერგია, რომ სხვასაც გაუნაწილოთ, უწილადოთ, ასევე რა თქმა უნდა, რასაცა გასცემ შენია, ღმერთმა მშვიდობაში მოახმაროს ყველას ის რა ენერგიაც მე ზედმეტი მაქვს თქვენ გქონდეთ, რატომ და არა ავადმყოფობებს, რომლებიც შემდეგ ამ მაღალი ცნობიერების და მაღალი ენერგიის ნიადაგზე უჩნდებათ ხოლმე ადამიანებს, შემდეგ ორგანოებს უზიანებთ, შემდეგ ფსიქიკას უზიანებთ და რომ არ გასცემენ და ვერ გასცემენ, ამიტომ ისინი თავისთავად ზიანდებიან. ამიტომ უნდა ისწავლოთ თქვენი თავის განკურნება, რომ შეგიძლიათ მეტყველება გამართული ქონდეთ, აზრობრივად გამართული იყოთ და შეგიძლიათ ამის გამოცემა, ამ სიტყვით გამოცემა, ამ თქვენი აზრების სიტყვაში გამოსვლა, რომ შეეძლო სხვა ადამიანს ამის გაგება. ზოგიერთი ადამიანი მიმართავს წერას, მწერლები ასე მიმართავენ ამ თავის ენერგიას, გამოსცემენ თავის ენერგიას, ზოგიერთი მუსიკას, ზოგიერთი ხელოვნებას, ზოგიერთი ცეკვას და ასე შემდეგ. კითხვები თქვენ ჯერ არ გაგჩენიათ, მეგობრებო, როგორც არ მიგვის, მაგრამ გამეხარება თუ თქვენ კითხვები გექნებათ ამ საკითხთან დაკავშირებით. ასე რომ მივხვდით, თუ რატო ქვია დონი, ბანბან დონი, ანუ ეი დონი, ბანბან დონი დღევანდელ დღეს, იმიტომ რომ რო დაწერთ ეს სიტყვებს, რო დაწერთ დღევანდელ დღეს რიცხვს, დავწეროთ, აი ნახე, დღეს არის 8 აპრილი, ანუ 8 2024 და შემდეგ წაიკითხეთ ქართულ ამბანში თუ რა ასობგერები ემთხვევა ამ ციფრებს და შემდეგ მიხვდებით, რომ ეი მერვე ბანბან დონი სულაც არ არის ჯადოქრობა, არამედ ძალიან ჩვეულებრივი საკითხი ქართული ანბანით. სანთელი ჯერ არ ჩამწვარა, აი ნახეთ სანთელი.
მოდი ხოლმე ამ სანთელს ჩავაქროპ და დაგემშვიდობებით მეგობრებო. ნარიმანის ასანთით, ავანთე ნარიმანის მოცემული სანთელი, ასე რომ ვისაც გონიათ რომ მე ნარიმანი არ მიყვარს, საქციელებით შეიცნობა ადამიანი. Კარგად იყავით მეგობრებო, გემშვიდობებით, მომავალ ვიდეომდე და გამეხარება თუ ინიციატორები გამოჩნდებით, ვინც შეიკრიბებით და ერთად ვისაუბრებთ, დამიძახებთ, მე თქვენთან ვარ. Გინდათ ჩემთან შევიკრიბოთ აგერეზოში, არის სივრცე, თუ ხართ მსურველები, გეპატიჟებით, მომწერეთ უბრალოდ, როდის გსალიათ, როდის შეგიძლიათ მოსვლა, შეიკრიბეთ, მოდით ჩემთან, ვისაუბროთ, ასეთი დღე იყო გუშინ სწორედ. Ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაცია გაიხსნა და ყველა საუბარზე ახალ-ახალი ინფორმაციები იხსნება, ახალ-ახალი ენერგიები შემოდის და რა თქმა უნდა ჩვენი სევსეც ისკენ მივისწრაფით. გემშვიდობებით მეგობრებო, გისურვებთ წარმატებულ ემერვე დონეს, ბანბან დონეს.